Compania Pegasus Touristic Georgia მეგრულეთში Sharm el-Sheikh-ში მედიატორი მოაწყო. Am mediatoris parcurgeșii Sharm el-Sheikh-ში BMW-ის გადამფრენი ჯგუფის მოგზაურობდა და მოგზაურობის მთავარი დანიშნულება ეგვიპტის დათვალიერება იყო. Უფრო კონკრეტულად კი Pegasus Touristic Georgia-ს ორგანიზებით ზაფხულისათვის ეგვიპტის მიმართულებით მრავალფეროვან დასვენებაზე ორიენტირებული ტური დაიგეგმა, რომლის შეძენაც ნებისმიერ ქართულ ტურისტულ კომპანიაშია შესაძლებელი. Premium კლასის სასტუმროები, ღირსშესანიშნაობები, გასეირნება წითელ ზღვაზე, დაივინგი, იმ სერვისების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია, რომელსაც ადგილზე დაგახვედრებენ და რომელთაც ორგანიზებული პაკეტის ფარგლებში შესაძლებელი არის, რომ ისარგებლოთ. იმ საოცარ შეგრძნებებს, რომელსაც ეგვიპტეში მოგზაურობისას ტურისტული კომპანიები კვირდებიან, მარიამ იზორიას და ირაკლი ხიზანიშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან შევეცდებით, რომ თქვენს გადმოგცეთ. დანარჩენზე კი დეტალურად ცოტა მოგვიანებით უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. Საფხული ახლოვდება და ძალიან ბევრი ადამიანი ახლაობად ფიქრობს, რომ უკვე ქვეყანაში მოგზაუროს, ჩვენ ეგვიპტე შარმ ელ-შეიხი შევარჩიეთ და ყველა იმ საინტერესო ტურისტულ ობიექტს გაჩვენებთ, რაც აქ სტუმრობისას დაგხვდებათ. ეგვიპტე სინას ნახევარკუნძულზე მდებარე ქალაქი შარმ ელ-შეიხი. აქ თავგადასავლები მზის ამოსვლისთანავე იწყება. Დასვენების, გართობის, მზის მოყვარული ადამიანებისთვის შარმ ელ-შეიხი საუკეთესო ადგილია წელიწადის ნებისმიერი სეზონის, მათ შორის ზაფხულის გასატარებლად. Pegasus Touristic Georgia-ს ორგანიზებული ზაფხულის ტური, რომელსაც სურვილის შემთხვევაში ნებისმიერი ტურისტული კომპანია შემოგთავაზებთ, სხვა ყველაფერთან ერთად პრემიუმ კლასის სასტუმროებში განთავსებას მოიცავს. All-inclusive პაკეტი ისეთ სასტუმროებში მიგიყვანთ, როგორებიცაა White Hills-ი, Merak-ი, Sunrise Montmartre, Rixos-ი. Titul სასტუმროში კომფორტულ გარემოსთან ერთად საუკეთესო სერვისი დაგხვდებათ. Აქ მომსახურე პერსონალი მთელი დღის განწყობას შეგიქმნით და თქვენს დასვენებაზე იზრუნებს. Სხვა მიმართულებებთან შედარებით, კურორტი შარმ ელ-შეიხი არის კონკურენტუნარიანი ფასებით გამომდინარე. Ჩვენ თავაზობთ ჩვენს მომხმარებელს პირდაპირ რეისებს შარმ ელ-შეიხის მიმართულებით, შეკრულ სრულ პაკეტებს, რომელიც მოიცავს on-free ავიაბილეთებს, სასტუმროში განთავსებას, იქიდან გამომდინარე თუ რა კატეგორიის სასტუმროში დასვენება სურს მომხმარებელს, ტრანსფერებს და სამოგზაურო დაზღვევას. ეგვიპტის საგზურებზე ნაადრევი ჯავშნები დიდი ხანია გახსნილია, ჩვენს მომხმარებელს უკვე აქვს საშუალება მიმართოს ქალაქის ნებისმიერ ტურისტულ სააგენტოს და დაუფიქრებლად დაგეგმოს ზაფხულის არდადეგები. Გასართობის სივრცეები, რესტორნები, საცურაო აუზები და რაც ყველაზე მთავარია, სასტუმროებიდან ყველა გზა წითელი ზღვის სანაპიროსთან მიგიყვანთ. ეგვიპტური დასვენება თქვენს განწყობას უკეთესობისკენ ნამდვილად შეცვლის. ეგვიპტე გთავაზობს უნიკალურ შესაძლებლობას, რომ შეიძლება სხვასთან მზეში დაისვენო, განიტვირთო, იპოვო ახალი იდეები, გაატარო დრო და პრიუს აღმოაჩინო უდიდესი ცივილიზაცია, რომელიც წლების განმავლობაში და საუკუნეების განმავლობაში მოდის ჩვენს ცხოვრებაში და ყველას გვაქვს რაღაც გარკვეული ინფორმაცია, ცოდნა და შეგრძნებები ეგვიპტის ცივილიზაციასთან დაკავშირებით და აქ შეგიძლია ეს ყველაფერი უკვე შენი თვალით ნახო და შეიგრძნო. გარდა ამისა, ჩვენ ვიყავით სასტუმროებში, სადაც არის ყველაფერი იმისთვის, რომ თითოეული დღე იყოს უკეთესი წინაზე. Მოგონებები, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში შარმ ელ-შეიხს განსაკუთრებულად გაგახსენებთ. ამ მოგონებებს ყველაზე კარგად წითელი ზღვის ტური ავსებს. იახტით ზღვაში გასეირნებას ერთი მთავარი დანიშნულება აქვს. ამბობენ, რომ შარმ ელ-შეიხის წყალქვეშა სამყარო მსოფლიოს მასშტაბით გამორჩეულია და აქ ჩამოსულმა დამსვენებელმა არ უნდა გამოტოვოს წყალქვეშა სანახაობა. Სწორედ ამიტომ დაივინგის მოყვარული მოგზაურებისთვის ეს კურორტი ყველაზე საყვარელი ლოკაციაა. Კატერით გასეირნების, შემსარეულის, უგემრიელესი კერძების აგემოვნების შემდგომ ნამდვილი დაივინგი შერიც დადგა. Იმდენ ემოციას უმკლავდები ახლა ახტაცებიდან დაწყებული შიში დამთავრებული, არ ვიცი, პირველად უნდა გავსინჯოთ, ან წყლის ფობია მაქვს და გონია რომ გადავლახავ. ემოციები, რომელიც შარმ ელ-შეიხში ჩამოსულმა ყველა ადამიანმა უნდა გამოსწორდეს.
ადგილობრივმა მრავალფეროვანმა სამყარომ ამჯერადაც განსაკუთრებული ემოციები გამოიწვია. Თანამედროვე ეგვიპტეში მოგზაურობის შემდეგ გასულ საუკუნეებში გადავინაცვლებთ. პრემიუმ კლასის სასტუმროდან რამდენიმე კილომეტრში საფარიში აღმოჩნდებით. უდაბნოში კვადროციკლებით გასეირნებისას ქვიშაში ჩაფლულ ხედებს უახლოვდებით და თუ აქლემებსაც შეამჩნევთ, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე ბედუინების საცხოვრებელსაც მიუახლოვდით. ეგვიპტეში მოგზაურობა საფარითი ვაგზავნებთ, ახლა მოვედით ბედუინებთან, უნდა გავიგოთ და გავიცნოთ მათი ცხოვრების წესი. წავედით. Beduinebi, anu udabnos shvilebi momtavare tomebs zarmoadgenen. Isini udabnos sivrceebshi mogzaureben da sored amito mat mudmevi sacxorobeli ar gaachniat. Rtulad dasajerebelia rom ak arsebuli mdgomareoba 21 saukunit tarixdeba. Beduinebis safaris tavari maspinzlebi arian. Isini turistebs gansakutrebit elodebian da komunikatsias tavianti traditsiuli chaitisqeben. Ჩაის დაგემოვნების შემდგომ დამსვენებელს უკვე ბედუინების მიერ დამზადებული ხელნაკეთის სამკაულის თუ სხვა აქსესუარის შეძენა შეუძლია. ჩაის წყლით, შაქრით და ჰაბაკით ვამზადებთ. ეს ტრადიციული ელემენტია. ჩვენ უდაბნოში ვცხოვრობთ, ყოველდილით კი აქ მოვდივართ, რათა ტურისტებს მომზადებული დავხვდეთ და ჩაისთან ერთად ის ნივთები შევთავაზოთ, რომლებსაც ჩვენი ხელით ვამზადებთ. შემდეგ ჩაის ვამზადებთ. ის მუდმივად ცხელი უნდა იყოს, ასე ტურისტებს ბედუინების სამყაროში ვამოგზაურებთ. Uamravi turististvis konkretul kveqanashi mogzaurobas saqidlebis garashe tsarmoudgenelia. Tanamedrove savacho tsentrebis alternativa ak Sharmelsheikhis ghamis bazaria. Bazarshi qovoltghiurat zalyan bevri turisti iqris tavs. Ak vaqchoba dilitats shesazlebelia, tumsa ghamis bazars sva datvrtva aks. Akhaurobi tvlian rom damsonoblebi dghis ganmaobashi mdgartobas titeli zghvis sanapiroze nebivrobas ar unda motsnen. Saghamo saatebi ki soret vaqchobistvis unda shemoinakhon. Gansakutrebuli gamotsdilebis misaqeba da egviptori ksovilebis, suvenirebis, chais. Ზეთოვანი სუნამოების და არა მარტო. შესაძენად შარმელშეიხში მოგზაურობისას ბაზარს ერთხელ მაინც უნდა ეწვიოთ. ეგას ტურისტიკ ჯორჯიას მიერ ორგანიზებული ტური კვლავ წარსულში გვტოვებს. ეგვიპტე არის ადგილი, სადაც წარსული და აწყო ერთმანეთს ყველაზე კარგად ერწყმის. შარმელშეიხიდან ეგვიპტის დედაქალაქში, კაიროში გადავინაცვლეთ. Აფრიკის უდიდესი ქალაქი თქვენზე შერეულ თაბეჭდილებებს მოახდენს. კაიროში ტურისტების საყვარელი ატრაქცია ნილოზე კატერით გასეირნება. კატერიდან ქალაქის გამორჩეულ წერტილებს, კულტურას, ხასიათს შეუმჩნევთ. კაიროში ნახავთ მუზეუმს, რომელიც ეგვიპტის მრავალსაუკუნოვან ისტორიას იტანს. კულტურას, რომელიც ამ ქვეყანას სოფლიო რუკაზე გამოარჩევს. Ნილოზე გასეირნების შემდგომ ყველაზე მნიშვნელოვანი სანახაობის ჯერიც დგება. ის რის გამოც ეგვიპტეს აუცილებლად უნდა ესტუმროთ. ხევსს ისიგივე გიზას პირამიდა მსოფლიო 7 საოცრებას შორის პირველია. მაგალითად ჩუაში მდებარე პირამიდა არის ყველაზე დიდი და მის შემოსავლელად დაახლოებით 1 კილომეტრია საჭირო. ფოტოებიდან და ვიდეოებიდან ალბათ ყველასთვის არის ეს კადრი ნაცნობი, თუმცა გეტყოდით რომ აქ მათი ნახვა უფრო განსაკუთრებულ შეგრძნებებთან არის დაკავშირებული. ვფიქრობ რომ ყველა ადამიანმა სიცოცხლეში ერთხელ მაინც უნდა ნახოს ეს საოცარი სანახაობა. სოფლიო 7 საოცრებიდან ერთ-ერთი საკუთარი თვალით ნახვა განსაკუთრებულ ემოციებს აღძრავს. სწორედ მაშინ, როდესაც ხელით ეხებით ისტორიას, კულტურას, ხვდები თუ რატომ ღირს ეგვიპტეში მოგზაურობა. თვალუწვნელი პირამიდები, სფინქსი, საუკუნეების უკან გაბრუნებს და მაშინდელი დიდებული ეგვიპტის ისტორიის ნაწილად გაქცევს. ათასობით ტურისტი ამ სანახაობისთვის სოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან მოდის. მხოლოდ მას შემდეგ, რაც პირამიდებს საკუთარი თვალით ნახავთ, თამამად შეგიძლიათ თქვათ, რომ ეგვიპტეში ნამდვილად იმოგზაურეთ. ქვეყანა იმედ გაცრუებულს არც ერთ დამსვენებელს არ ტოვებს. გართობა, დასვენება, ღირსშესანიშნაობების მონახულება. ეგვიპტეში მოგზაურობის სრული ციკლი იკვრება, რაც სავარია ეს ემოციები წლების განმავლობაში გაყვებათ. მე პირადად პირველად ვარ ეგვიპტეში და ჩემთვის აღმოჩენა იყო,
ესეთ ქვეყნებში მოგზაურობა, გარდა იმისა, რომ ეგვიპტე გვთავაზობს ჰაი კლასის სასტუმროებს და მომსახურებას, ამავდროულად ტურისტული ეს ღირსშესანიშნაობებით არის გაჯერებული და მრავალფეროვანი, სადაც შეგიძლია, არ ვიცი, იმოგზაურო საუკუნეებით უკან, მაგრამ ამავდროულად სასტუმროში გქონდეს 21 საუკუნის, აი, არ ვიცი, მომსახურება, რომელიც ძალიან ბევრი წლით არის წინ. ეგვიპტეში მოგზაურობაზე ფიქრი დღესვე უნდა დაიწყოთ. ეს არის ქვეყანა, რომელიც გამორჩეული ზაფხულის დაგეგმვის შესაძლებლობას გაძლევს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ კურორტ სეზონურობა არ გააჩნია. Აქაურობა გაძლევს შანსს სანაპიროთი, აუზით, მზის ხილები, წლის ნებისმიერ პერიოდში ისიამოვნოთ. Ასე რომ, თუ არჩევანი უკვე გადაწყვეტილებად იქცა, პეგასტურისტიკ ჯორჯიას დახმარებით ნებისმიერი ტურისტული კომპანია თქვენთვის ეგვიპტეში საუკეთესო მოგზაურობას დაგეგმოს. თქვენ ის გადაგჩენიათ ბარგი ჩაალაგოთ და ფრენისთვის მომზადოთ. Ne-a tăiat iar versiunea tăpătă de parc strămoșt chiar la când am tăiat jurii sus tot iar shorturile de vas. Voi slăbi salut pe raia Spegas turistic Georgias generalul director. Voi găsiți rogor ahar, rogor chai aram turma. Este cam o chestie și o chestie. Magram s-a interesuari mult xonile pe rogori aris am imatul pe bizeta. Egipte ce par rogor? Chiar sunt la bizgam voi șerte. Tower turistul imatul pe bat cartul la bizeta. Voi salut. Că goi bătii lămșii de bizeta mi-e salut. Bine, cum este urebals? Mă vichim le arăt ceule brivisiu. Și se bucură, titcos mi-a opelit, a vimandat, a opelit, a mi-tvalit, a mi-a hosnali, a lambazat, a opelit, a mi-a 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 opelit, am să ne blistuiesc numărul primul mimartule bătut ceva turcetii, concretul Antalis regiunii, mătă și uazul să ne piroda, zapul cel spirolat cu ideea și tavazot, zapul și Egipte, șarmel șeihi, măcar să ne bat colotul să asoțir de boda Egipte, rogor să am tris curortan, cartuali mohare blistuiesc, și când am obținut recentan țiva de susținere zamtaria, Egiptis șarmel șeihi, stitele zul să ne piro, colotul tui să tpiliam zianie, da, amitom, colotul tui si op, Mihail Misatul, domi, ce animam care vreți să stumți, să apuci sezonul, romelici trebuie aprilie, tweedan, dacă cel de pe septembrie spolonde, hara naclep, s-a interesat actualuria, ta schoada na ce nim s-o pliostis. Și să vă mise, ce îngadă, ce uite, cu ce ne bine, ce ni colegi, bistuis, tu rogori s-a interesat, să apuci sezon zec, ola s-a uscit, tu sunt niște bihomarțhela, udabnua, talien, magalia, temperatura. Câte am văzut temperatura magalia, își avea rogorți turcăci, da, Europa și da, schoa, își se tăcuie, am și s-a dat scheli zapulia, tumța, ne ტენიანობა იმდენად დაბალია, არ იგრძნობა საღამო საათებში გრილო და კიდეც ისეთი სასიამოვნო ქარი ქროდა, რომ მოსაცმელებითაც კი ვიყავით წარმოდგენილები. შესაბამისად, თამამად მინდა დავარწმუნოთ ჩვენი მსმენელი და ჩვენი მაყურებელი, რომ რა თქმა უნდა დღის განმავლობაში ცხელა, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ისევე როგორც თბილისშიც ძალიან ცხელა ზაფხულში, თუმცა იქ იმ ხელა ინფრასტრუქტურა, წითელი ზღვა, უამრავი აუზ, სასაცურაო აუზები, სადაც შეგიძლიათ გაგრ სიმწვანეში ჩაფლული სასტუმროები არ იგრძნობა მეტნაკლებად. Საფასო სეგმენტის ნაწილში, აი თურქეთი და ეგვიპტე, ახსენეთ, თურქეთი იმიტომ იყო წინა პოზიციაზე და ლიდერ პოზიციაზე, რომ აი ეს დამოკიდებულება თურქეთის მიმართ ზაფხულის სეზონზე წყვეტდა ამ პოზიციონირებას, თუ განსხვავებული არის თქვათ დანახარჯები, რომელსაც მოითხოვს ამ ორი მიმართულებით მოგზაურობა დაახლოებით. Კი, შეგვიძლია შევადაროთ, იცით როგორ არის ყველა ბიუჯეტზე გათვლილია ორივე მიმართულება. თუმცა, რა თქმა უნდა, იმ დამსვენებლისთვის, ვისაც შეკრული ტურპაკეტების სურს, აი როგორც ვეძახით, all inclusive დასვენებას რეზორტის ტიპის სასტუმროებში, ეგ არ ნიშნავს იმას, რომ თქვა, იღებთ ბილეთ, ჩადიხართ სასტუმროში, სამორსკლავიანში, მხოლოდ დილის კვები და მერე მოგზაურობთ ქალაქის დასათვალიერებლად. Არა, როგორც ევროპული ქვეყნები, დიახ, თუმცა ისეთი მიმართულებები, როგორიც არის თურქეთი და ეგვიპტე, გამოირჩევა
ერთიფცეში მაქსიმალურად მაქსიმალური მომსახურებით, ანუ რას ნიშნავს ეს? Არ ზრუნავ იმაზე თუ რა ჭამო, საჭამო, რა შეუკვეთო. Არ გაქვს დანამატი ხარჯები იმისა თუ თქვა სხვა რესტორანში გახვიდე. Ხარ ძირითადად სასტუმროს ტერიტორიაზე, თუ შენი სურვილია რომ მოინახულო ქვეყანა და ის ტურები ნახო, რაც ჩვენ ახლა სიუჟეტში ვართ, ჩვენეთ ხომ? Ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შეგიძლიათ დატოვოთ სასტუმროს ტერიტორია და ისე ამოვნოთ, მე ჩემი რჩევა იქნება თუ ეგვიპტეში მოხვდებიან, აუცილებლად გამოცადონ წყალქვეშა სამყარო, რომელიც არის ულამაზესი და მართლა ყველამ უნდა ნახოს და უკვე გამოვნების ამბავი ეგ საფარი ტური რა თქმა უნდა ძალიან ლამაზია და ძალიან მისტიურია პირამიდები რომელიც არის ქაიროში და რა თქმა უნდა უფრო გრძელ ტურისტულ პაკეტში შედის ეს რა თქმა უნდა ნებისმიერ ანუ ეს არ შედის ჩვენ ტურ პაკეტებში შედის სტანდარტულ ტურ პაკეტებში სასტუმროში განთავსება რა თქმა უნდა შეუზღუდავი კვებით და სასმელით ორმხრივი ავიაბილეთები პირდაპირ ჩარტერულ რეისებზე უნდა დაზღვევა და ტრანსფერები. Ხოლო იმქიდან გამომდინარე თუ რას უშ ჩვენ ხო ვერ ვაიძულებთ ადამიანს დატოვოს სასტუმროს ტერიტორია, იქნება ძალიან დაღლილია და თვითონ უნდა განსაზღვროს დიახ რა ურჩევნია, როდის ურჩევნია და ასე შემდეგ, თუმცა ყველაფერი ყველაფერთან ხელი მიუწევდება. Მაგრამ ეგვიპტეს და თურქეთის შეიძლება ორივე ტიპის დასვენების შესაძლებლობას, როგორც სრულად რელაქსის, ანუ როცა ერთ სივრცეში ხარ და პლაჟი და მხოლოდ თქო მოსასვენებელი სივრცე არ არის მიზანი, შესაძლებელი არის მოგზაურობა. Ფრენა ვახსენეთ და ბილეთების ნაწილი მხოლოდ ჩარტერებით ხდება და თქვენი დაორგანიზებით არის თუ შესაძლებელი არის მათ შორის აი ჩვენმა მაყურებელმა გადაწყვიტა რომ ინდივიდუალურად დაგეგმოს ტური რადგან ევროპული ტურები და ვახსენეთ შედარების ნაწილში თქვა იგივე თურქეთის და ეგვიპტის მიმართულებით და რამდენი შემთხვევაში დავშვებ მე ბუკინგ.com-ით. ის არის ანა რომ ციყო შესაძლებელი მე არ გირჩევდით და გეტყვით რატომ იმ ხალხა სასტუმროს ბაზა ფოტოებში ყველაფერი შეიძლება ძალიან ლამაზი ჩანდეს, მაგრამ ძალიან საფრთხილო. ამიტომ გჭირდება ჩვენ შუამავლად ტურისტული სააგენტო, ნებისმიერი ჩვენ თანამშრომლად ნებისმიერ ტურისტულ სააგენტოსთან. Უნდა გირჩიოს კონკრეტულად როგორი მომსახურება, იმიტომ რომ ძალიან საფრთხილოა. Არის ძალიან დაბალი ბიუჯეტის პაკეტები, რაც რა თქმა უნდა მომხმარებლისთვის იქნება ძალიან მომხიბვლელი და შეიძლება ამან შეიყვანოს შეცდომაში. არა, უსაფრთხოებას ჩვენ ვაგებთ პასუხს, ეგ არ აქვს არანაირი პრობლემა, მე მაქვს მომსახურების კუთხით კითხვის ნიშანი რა შემთხვევაში. Თუ თქვათ რაღაც პაკეტი ვნახეთ $600, რომელიც ძალიან მომხიბვლელია, ფოტოები დავათვალიერე და ნუ მეტნაკლებად ლამაზი ჩანს, მაგრამ ადგილზე მოლოდინი მაქვს უფრო დიდი და ჩასულზე ვარ უკვაყოფილო რატომ? იმიტომ რომ იქ არ მომეწონა რაღაც ისუფთავე, კვებაში ველოდი უფრო მრავალფეროვან მენიუს, ხა ის ორი სასტუმრო, რომელიც ჩვენ გადავიღეთ და ჩვენ მოვინახულეთ, ძალიან მაღალი დონის სასტუმროა და მე რატომ ჩემი მიზანი სპეციალურად იყო ის მე ჩვენებინა მაყურებლისთვის ეგვიპტე ყოველას გონია რომ ეგვიპტეში ერთი კვირა მშიერები არიან და ფიზიკურად ვერ ნახულობენ საკვებს, მაგრამ ეს სტერიოტიპი დარწმუნებული ვარ დავამსხვრია ჩვენს კოლეგებში, იმიტომ რომ მქონდა მართლა არაჩვეულებრივი მომსახურება. ამიტომ ეს ყველაფერი აი სახეობები ამ ტურში და ნამდვილად არის კვების პრობლემა და ყველაფერი იყო იდეალური. აი ეგ რატომ არის? Რა არის ფასი დაახლოებით? თქვით რომ $600 ძალიან ნაკლებია და ამ ფასად ვერ დაისვენებ და ვერ მიიღებ მომსახურებას რაც გინდა. Ში რა არის თქვა დაახლოებით ფასები, ვინც ახლა გვიყურებს შეიძლება გეგმავდეს საფულში დასვენებას, რა ბიუჯეტი უნდა გაითვალისწინოს იმისთვის, რომ ის იწყება $600-დან, კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიღაცისთვის არ არის პრიორიტეტი ის, რომ ქონდეს ძალიან დიდი ტერიტორია სასტუმროში, ვიღაცისთვის პრიორიტეტი არ არის აი ის, რომ კვებაზე იყოს თქვა ორიენტირებული, ვიღაცისთვის პრიორიტეტი არის კარგი ამინდი, სისუფთავე, სხვის სანაპირო, რასაც აბსოლუტურად მიიღებს $600 ფარგლებში ძალიან თავისუფლად. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ყოველთვის თავს ვიკავებ კონკრეტული თანხის დასახელებისგან, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ჭრელია მასა, შესაბამისად ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური სურვილი და მოლოდინი ამ ტურისგან. ამიტომ შეუძლიათ ნების ჩვენს ვებგვერდზეც ნახო ნებისმიერ ტურისტულ სააგენტოს მიმართონ და თავიანთი სურვილის მიხედვით მოარგებენ ყველანაირ ბიუჯეტს. ყველა კონკრეტულ შეიძლება შესაბამისი სასტუმრო და შეთავაზება. აბსოლუტურად ყველა არის ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს. თურქეთზეც მინდა რომ ვიკითხო, წელს როგორი არის მოთხოვნა და აი შაშანდიდან გამომდინარე, ვიდრე ამ სიუჟეტს ნახავთ გაცემის წინა ნაწილში მოყვევით, ან საქართველოსთან მიმართებით როგორი არის ტურისტების დამოკიდებულება და ადგილობრივი სამასპინძელო სექტორს რა მოლოდინები აქვს? ანუ გამყვან ტურიზმთან დაკავშირებითაც მაინტერესებს, როგორი არის მოთხოვნები ქართველებიც თუ გადავიდნენ ისე პანდემიამდელ რეჟიმზე, როცა რამდენიმე თვით ადრე იწყებენ დაგეგმვას და რა
არის დღეს პრიორიტეტული? შენ გადავედით უკვე ანა პანდემიანდელ ნიშნულამდე თამამად შემიძლია ეს ვთქვა. შარშან უკვე იყო ფანტასტიკური სეზონი ყველასთვის, იქიდან გამომდინარე რომ მე ძალიან მიყვარს საქართველო, რა თქმა უნდა ქართველი ვარ, აქაური მოქალაქე ვარ, თუმცა თუ შევადარებთ ფასებს და მომსახურებას ძალიან დიდი სხვაობა, ამიტომ ჩვენს მომხმარებელს ურჩევნია ცოტა მეტი დაამატოს და გარანტირებულად კარგად დაისვენოს ქვეყნის ფარგლებს გარეთ. თუნდაც იქ კარგი ამიტი ქონდეს. ზუსტად ეგ უნდა მეთქვა, გარანტირებული მზე არიწვიმებს და ასე შემდეგ და მომსახურება, რაც თურქეთს ბადალი არ ყავს, არათუ საქართველოს სოფლიოს ბევრი წამყვანი საკურორტო ზონა ვერ შეედრება, იმდენად განვითარდნენ ამ მიმართულებით. შესაბამისად, ანტალია და თურქეთი რჩება ნომერ პირველ მიმართულებად ყველასთვის, არა მხოლოდ საქართველოსთვის. Polo politicuri am bebidan gabom dinare, ძალიან ბევრი ევროპელი ჩადის ახლა თურქეთში. Მე სასიამოვნოდ გაოცებული დავჭი წელს, როდესაც თურქეთის სეზონი გავხსენით. Აპრილის თვეში გაიხსნა თურქეთში ოფიციალურად საფულის სეზონი და უამრავი ევროპელი დამსვენებელი ყავდათ, რაც მე პირადად 11 წლის განმავლობაში ამდენი არასდროს მინახავს. შესაბამისად, უკვე რაღაცა სტრატეგიულადაც იცვლება ეს მიმართულება. Გონია რომ ქართველი დამსვენებისთვის ესე ძალიან საინტერესო იქნება. Ამიტომ საწუხაროდ არჩევანში ძალიან დიდი საშუალება აქვს, რა თქმა უნდა საქართველოს კურორტებიცაც ეყოლება თავისი მომხმარებელი, იქიდან გამომდინარე რომ თქვა დროის ფაქტორი, ბოლო წუთას დაჯავშნა და ასე შემდეგ, მაგრამ საწუხაროდ არჩევანს ეს ყოველთვის მნიშვნელოვანია, რა ტიპის დასვენება უნდა ადამიანებს და შესაბამისად ის კომპონენტები რომელსგანაც უნდათ რომ შედგებოდეს ეს დასვენება, ეგვიპტის იქნება, თურქეთის თუ საქართველოში დარჩენია. Არ აქვს მნიშვნელობა მიმართულებას. Nu cu alea, pentru că și pasit, de ce te-au zăbit, sunt da, mă ziaris, mă urge pur de an, e sarceu, nește zăbit pe barom, pe gaz turistic, ce să-ți lăbeli aris, am azi, să nu te-au adis sau bra, mai doba, bednier sezon scrisul, robsta, arg da suni pe sat. Acum, ce ai nisa ca tot, dar iroli reisi și asul de ba, oți da or mai. Antalis მიმართულებით, ანუ ამდილით უკვე შესრულდა 22 მაისია. შესაბამისად, ეხა სრულდება. გაგვიცილებია. გავაცილეთ ესე რაღაც სიმბოლურად დაემთხვა. ეხა დღეს გავხსენით ოფიციალურად. ბედნიერი დასვენება ვაჩერის პირველი რეისის მგზავრებს. Მადლობა. Salome, ნესტომრობისათვის, Salome Beraia და რა თქმა უნდა, იმ ტურისათვის, რომელშიც ირაკლი ხეზაიშვილი და მარია მიზორია იღებდნენ მონაწილეობას, კადრებითაც ნამდვილად თამბეჭდავი იყო ეს ყველაფერი. Pegas Touristic Georgia-ს გენერალური დირექტორი ხსტუმრობდა საქმიანი დილას პირდაპირ ეთერში.